ახალციხის რამდენიმე ქუჩის ტროტუარი კვლავ ყინულითაა დაფარული. ზოგგან კი დამდნარი თოვლის გუბეებია. ღამის საათებში ტროტუარებთან ერთად იყინება ახალციხის ცენტრალური პარკის ტერიტორიაც, რომელიც ასევე არ არის თოვლისგან გაწმენდილი. მოსახლეობის ნაწილი გვეუბნება, რომ ყინულის გამო გადაადგილება უჭირთ, განსაკუთრებით ღამის საათებში. მოყინულია იქეთ ამყარა? კი, კი. გიძნელდებათ გადაადგილება? როგორ ფიქრობთ, უნდა მოწესრიგდეს თუ არა? კი, როგორ უნდა მოწესრიგდეს. Aket ucana cu ceaze în acest pe. Da, doar de nu e. Asta e cum e. Zalian e sari, ha, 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 ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში განმარტავენ, რომ დიდი ოდენობით მარილმა შესაძლოა ტროტუარებზე არსებული ქვაფენილი დააზიანოს. შესაბამისად, ბერს ვერ დააყრიან. მერის მოადგილის ვაჟა გაჩეჩილაძის თქმით, ახალციხის სერვის ჯგუფი ეტაპობრივად ასუფთავებს გზებს და ტროტუარებს ყინულისა და თოვლისგან. ქვაფენილი სადაც არის დაგებული, რეალურად მარილი აფუჭებს ბევრი მარილი. Ისევე როგორც ასვალტი. Და ალბათ ქალაქში თუ მოძრაობ, დაინახავ კიდეც, რომ რეალურად ბევრი მარილი აფუჭებს ამ ყველაფერს და შესაბამისად, ან ცოტა მარილს აყრიან, ან თუ არა და ნიჩვებით წმინდა.